საღამოჩიდო ფისა მეგობრებო. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი 2018 წლიდან. სლაიდზე კარგად ხედავთ ჩემს მიღწევებს, ძირითად პროფესიებს და ბიზნეს საქმიანობას. ამიტომ პირდაპირ საქმეზე გადავალ, ჩემი რეგალიების ჩამოთვლას აღარ შევეცდები. თავიდანვე შევთანხმდეთ, თუ კი პრეზენტაციის მიმდინარეობის დროს გაგიცდებათ კითხვების სურვილების, თუნდაც შენიშნები, გთხოვთ დაწეროთ ჩატში. აქ სხვანაირი კომუნიკაცია გამორიცხულია მირაპოლისის ვირტუალურ ოთახში, მხოლოდ ჩატით უნდა ვეკონტაქტოთ ერთმანეთს. მე შევეცდები გზადაგზა ან პრეზენტაციის ბოლოს გიპასუხოთ მათზე. თქვენი კომუნიკაცია ჩემთვის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანია. მე პრეზენტაციას არ ვატარებ ხოლმე მხოლოდ პრეზენტაციისთვის, რომ ჩამეთვალოს, რომ პრეზენტაცია ჩავატარე. არა, მინდა რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა თქვენთვის იყოს რაღაც ახლის მომცემი, საინტერესო, სასარგებლო და რა თქმა უნდა მომგებიანი. ასევე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, თუ დღეს აქ გვესწრება მოწეული სტუმარი ვინმე. ან სტუმრები, რომელიც ჯერ არ არიან ჩვენს კომპანიაში ინვესტორები. შესაძლებელი ახლა არც იყვნენ სტუმრები, მაგრამ ამ პრეზენტაციის ჩანაწერი უახლოეს პერიოდში დაიდება YouTube არხზე და ყველას ექნება მისი ნახვის შესაძლებლობა. აი თუნდაც წინა პრეზენტაცია, რომელიც ჩავატარე 2 ივნისს YouTube არხზე, ქონდა 89 ნახვა და მოწონებები. აი როცა პრეზენტაციაზე მესწრებიან სტუმრები, ან მე ისმენ ჩანაწერს, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ არის დიდი ინტერესი სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის მიმართ და არის შესაძლებლობა, რომ კომპანიაში მოვიზიდოთ ახალი და ახალი ინვესტორები და პარტნიორები. და სწორედ ამიტომაც განსაკუთრებით სიამოვნებს ხოლმე, როცა ჩემი პრეზენტაცია, ჩემი ვებინარი, ჩემი მასტერკლასი, თუნდაც ერთ-ერთი ჩემი საუბარი პირდაპირ მიდის მსმენელამდე, იწვევს ინტერესს და აკეთებენ კომპანიაში ინვესტიციას. ამაზე კარგი რა უნდა იყოს, როცა ვეხმარები ადამიანს სწორი გადაწყვეტილების მიღებაში. ამიტომაც მიყვარს ეს დღე, ხუთშაბათის საღამო. ამ დროს ტრადიციულად მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში ვხვდებით ერთმანეთს და მე აქ საუბრობ ხოლმე SkyWay-ს სიმებიან ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. აი ეს არის SkyWay-ს სიმებიანი ეკოლოგიური ინოვაციური ტექნოლოგია. მე თქვენ ახლა მოკლედ გასაგებად, დასაბუთებულად გეტყვით, თუ რა მოგებას მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებია სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. ან რეინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. მოგიყვებით მის მახასიათებლებზე და გაჩვენებთ, რა უპირატესობები აქვს დღეს არსებულ ყველა სახის, ანუ დედამიწაზე მოძრავ პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. დანარჩენი თქვენს ყურადღებაზე, მიმღებლობაზე, ოპერატიულობაზე, არჩევაზე და გადაწყვეტილებაზე იქნება დამოკიდებული. როგორ ფიქრობთ, ვიმუშაოთ ასეთი გეგმით, ხო? დავიწყოთ ასეთი გეგმით მუშაობა, ხო? კარგით, მას დავიწყოთ. ჩვენ ვართ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. ამიტომ სწორი იქნება, თუ დასაწყისშივე გავაანალიზებთ რა მდგომარეობაშია დღეს პირველი დონის ტრანსპორტი. ანუ ის ტრანსპორტი, რომელიც მიწის ზედაპირზე მოძრავი შიდაწვის ძრავის საშუალებით გადაადგილდება. ჩვენ ყველა ერთხმად შევთანხმდეთ, რომ რაღაც პერიოდის, ანუ რაღაც წლების წინ ეს ტრანსპორტი მართლაც იყო საუკეთესო მიღწევა და გამგონება, რადგან ჩადგა ადამიანების სამსახურში, გაამარტივა და ხელი შეუწყო მათი ცხოვრების და ბიზნესის განვითარებას და ზოგადად გაადვილებას ცხოვრებისას. მაგრამ ამჟამად მდგომარეობა საგრძნობლად უარყოფითისკენაა შეცვლილი. აქ ხედავთ, აეხლა გაჩვენებთ სლაიდს, აქ ხედავთ დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს, საცობებს, გადატვირთულ გზებს, მაგისტრალებს, რითაც რთულდება მგზავრების გადაყვანა და ტვირთების დროული გადაზიდვა. ზარალდება ბიზნესები, ხელი ეშლებათ ასევე
ადამიანებს თავისი ცხოვრებისთვის და შემოქმედებისთვის. ამასთანავე პირველი დონეს ტრანსპორტი საგანგაშოდ აბენძურებს ეკოლოგიას, გარემოს, ჰაერს, ატმოსფეროს. რა ხდება მაშინ, აი როცა ჩვენს წინ ან გვერდით, აი მოძრაობს ასეთი მავნე გამონაბოლქვების მქონე მრავალი ავტომანქანა. რაღა თქმა უნდა, ეს მავნე გამონაბოლქვი უკანოდ არ ქლება. ამ მავნე გამონაბოლქვს უკალოდ რა გააქროს. აქ ამ სლაიდზე თვალსაჩინოდ არის ნაჩვენები, თუ როგორ ხდება ცვლილება გლობალურად დედამიწის ზედაპირზე. მოწამლული ატმოსფეროდან ეს არის პირდაპირ ხდება ჩვენს ფილტრებში. გარდა იმისა, რომ იცვლება სითბური თანაფარდობა ბუნებაში, სულ უფრო და უფრო მატულობს ტემპერატურა. ამის შედეგად უარესება ნიადაგის სტრუქტურა, იფიტება. თანდათანობით გამოუსადეგარი ხდება და რაც ყველაზე ცუდია, მიდის გაუდაბნოების შეუქცევადი პროცესები. დაწყებულია მაგალითად საქართველოში, კახეთში, კერძოდ შირაქის ველზე ნახევრად გაუდაბნოების პროცესები, რომლის შეუქცევადობა წარმოუდგენელია, თუ გლობალურად არ განახორციელეს ამის საწინააღმდეგო სამუშაოები და ღონისძიებები ერთობლივად, როგორც მთლიანად მსოფლიოში, ისევე ლოკალურად ჩვენს ქვეყანაში. მეგობრებო, როდესაც აი ასეთი ხდება მარცხნივ, როგორც არის ნაჩვენები, დედამიწა, ნიადაგი, რა თქმა უნდა, აქ მაღალ მოსავლიანობაზე ლაპარაკის ედმეტია და აქ ლაპარაკია იმაზე, რომ მიიღოს კვების პროდუქტები ადამიანებმა. მცირდება ნაყოფიერი სასოფლო სამეურნეო სავარგულების ფართობები. ხშირი გვალვის შედეგად მინიმუმამდე დადეს მოსავლიანობა და დედამიწის მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს შიმშილობით ემუქრება. ამ დასკვნას ვაკეთებს გაეროც. კლიმატის ცვლილება, ნახეთ, აი სლაიდი მაქვს გაეროს დასკვნის შესახებ მოყვანილი. კლიმატის ცვლილება მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა და ექსტრემალური ნალექი გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს, ართმევს ადამიანებს თავშესაფარს და საარსებო გარემოს და საარსებო წყაროს. ასეულათესობით ადამიანის დაუგეგმავი იძულებითი გადაადგილება მიმდინარეობს ხოლმე ამ დროს. და არ ახაც დაკვირებული მეგობრებო, როდესაც საჭიროა ნალექი სოფლის მეურნეობისთვის, ამაშინ არ მოდის ნალექი, და როდესაც უკვე აღარ არის საჭირო ნალექი და როდესაც სიმწიფის ფაზაშია შესული, ისედაც ძლის მოყვანილი მოსავალი, მაშინ ხდება კოკისპირული წვიმების ეტყვა და ისეთი კატაკლიზმები, რომელიც აღებამდე მიყვანილ მოსავალს თითქმის ანადგურებს ხოლმე ხშირად. აშკარაა, რომ დღევანდელი ტრანსპორტი არის სერიოზულად რთული პრობლემების წინაშე. მაინც რას წარმოადგენს პირველი დონეს ტრანსპორტის პრობლემებს? ეს პრობლემებია, მეგობრებო, გადატვირთულია გზები და მაგისტრალები, ვერ მგზავრობთ უსაფრთხოდ, ხდება გარემოს დაბინძურება. ასევე დღევანდელ ტრანსპორტს ახასიათებს დიდი კაპიტალური საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები. ანუ როდესაც ჩვენ ვაშენებთ საავტომობილო და სარკინიგზო გზებს, მათი მშენებლობა და მათი კაპიტალური რემონტი ძალიან ძვირია, დიდ სახსრებს მოითხოვს. ასევე დიდია ყოველდღიური საწოვის დანახარჯები. საწოვით თუ არ შეავს მანქანა, ის ვერ გადაადგილდება. ხო, ერთ საათს და ერთ წუთსაც არ შეუძლია საწოვის გარეშე ავტომანქანას და პირველი დონის ტრანსპორტს მოძრაობა. ესაა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი, მეგობრებო. აი, ასე არის გადატვირთული ზოგადად ქალაქის ქუჩები, მაგისტრალები, პატარა დასახლებები. აი, ასეთი მდგომარეობა არის საპორტო ზონებშიც. აქ კვირაობით, თვეობით ელოდებიან
თავის კუთვნილ ტვირთების მიღებას და გემებზე განთავსებული ტვირთების გადმოტვირთვას. რა თქმა უნდა, ეს უარყოფით გავლენას ახდენს ბიზნესებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც ელოდებიან და იმ ბიზნესებზე, რომლებიც ელოდებიან აი ამ ტვირთებს და ამ ტვირთების არის დამოკიდებული შემდგომი მათი საქმიანობა, მათი ეკონომიკური შემოსავალი და მათი მოგება. აი ასე გამოიყურება საცობები ზოგადად სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ქალაქებში, პირველ დონეზე. ნახეთ, აი ასეთ მდგომარეობაში გადაადგილება და საქმის კეთება და დროული გაკეთება ბიზნესის და რა თქმა უნდა წარმოუდგენელია. ასე გამოიყურება საცობი, რომელიც 11 დღეღამის განმავლობაში გრძელდებოდა და 96 კილომეტრის სიგრძეზე იყო გადაჭიმული. უბრალოდ წარმოიდგინეთ ამ ადამიანების ფსიქოლოგიური მდგომარეობა 11 დღეღამის განმავლობაში, როდესაც ისინი ათენ აღამებდნენ ავტომანქანებში და იყვნენ აი ასეთ საცობში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძნელია. აი ასეთ პირობებში ადამიანების ცხოვრება და მათი საქმიანობა. წარმოგიდგენიათ, რომ მართალია, ჩვენი დედაქალაქი არ არის ისეთი დიდი, შედარებით პატარა ქალაქია სხვა მეგაპოლისებთან შედარებით, მაგრამ თბილისიც ხშირია საცობები. ალბათ დაკვირვებული ხართ, რომ აი ასეთი საცობები ხშირია თბილისში. ეს თბილისში გადაღებული ფოტოებია საცობის. ეს საღამოს, ღამის თბილისია, როდესაც სამსახურიდან დაბრუნებისას უამრავ დროს ხარჯავ აი ამ საცობში დგომისას და ვინიცის როდის აღწევ სახლამდე. ეს სლაიდიც ნახოთ, ნახეთ, შემდეგი სლაიდი ნახეთ. გიკვირს, როგორ არის დაბინძურებული გარემო და ჰაერი. აი ამ ჰაერს უთქავენ ადამიანები. ასეთ გარემოში ცხოვრობენ ცხოველები, ფრინველები, წყლის ბინადარნი, მცენარეები და ამა თუ იმ რეგიონისთვის დამახასიათებელი იშვიათი ეკოსისტემები. ისინი განიცდიან მუტაციას და ხშირად ნადგურდებიან კიდეც. იცვლება კლიმატი, ხშირია სხვადასხვა ვირუსები, რომელიც უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. რა თქმა უნდა, იმატებს ტემპერატურა, ძნება ჩრდილოეთის ყინულოვანი ოკეანის ყინულები. აი დედამიწა ემსგავსება აი ასეთ ნიადაგი, აი ასეთ მდგომარეობაში გადადის ბევრგან. ასევე როგორც გითხარით, ხდება ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანის ყინულების დნობა და ძალიან ხშირად ზღვის დონის აწევასთან ერთად დედამიწის დაბლობი ფართობები იძირება და იკარგება ძალიან ბევრი საჭირო და ძვირფასი ეს სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, მიწები. რა ხდება ასეთ სიტუაციაში საქართველოში, არ გაინტერესებ? როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ძნება ჩრდილოეთ ყინულოვანის ოკეანის ყინვარები, ზოგადად ძნება ქედებზე, თაგრეხილებზე არსებული მყინვარები, რა ხდება ამ დროს ზოგადად მსოფლიოში და შემდეგ საქართველოში კონკრეტულად? ითვლება, რომ ადამიანის საქმიანობიდან გლობალური დათბობის ხელისშემწყობ ძირითად მიზეზს ჰაერში ნახშირორჟანგის და სხვა გაზების დიდი რაოდენობით გამოყოფა წარმოადგენს. განსაკუთრებით ეს ნახშირორჟანგის რაოდენობა ჰაერში უკანასკნელი 250 წლის განმავლობაში პრაქტიკულად 50%-ით არის მომატებული. და წარმოიდგინეთ, რომ უკანასკნელი 50 წლის განმავლობაში მსოფლიოს მყინვარული ზედაპირები დაახლოებით 30%-ით მესამედით შემცირდა, პრაქტიკულად მესამედით. და განსაკუთრებით კი დაჩქარებული არის უკანასკნელი 10 წლეულის განმავლობაში.
სამწუხაროდ არც კავკასიონია მსოფლიოში აი ამ დრამატული პროცესებისაგან დამოუკიდებელი და აქაც ძალიან აქტიურად ხდება ყინვარით დაფარული ზედაპირების შემცირება. აი ნახეთ სლაიდი. პირველი სლაიდი მარცხნივ, ეს არის მოცემული 50 წლის წინ გადაღებული ფოტოა, როდესაც კავკასიის ქედზე ჯერ კიდევ დიდი რაოდენობით ყინვარები იყო შემორჩენილი. ეს არის ბოლო ათწლეულში, ბოლო წლებში გადაღებული მარცხნივ. ნახეთ, ერთი და იგივე პერიოდშია გადაღებული. არ ფიქრობთ, რომ ერთი ზამთარშია, მეორე ზაფხულში. ეს ზუსტად ერთი და იგივე პერიოდშია გადაღებული ეს ფოტოები და წარმოიდგინეთ, რომ როგორ არის გასრთელი მწვანე საფარი, ანუ როგორ არის შემცირებული მყინვარების რაოდენობა. აი ზუსტად ესაა პრობლემა, რომ მყინვარების შემცირება იწევს, უფრო სწორედ, მყინვარების შემცირებას იწევს გლობალური დათბობა და ტემპერატურის მაღალი ციფრები. ახლა ჩვენ ვფიქრობთ და გვეჩდება ესეთი კითხვა. ამ გლობალურ პრობლემებიდან რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს? კი, მეგობრებო, არსებობს გამოსავალი. 40 წლის წინ აკადემიკოსმა, კოსმოსურ ტექნოლოგიებში დასაქმებულმა ინჟინერ-ტექნოლოგმა და გამომგონებელმა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ მიზნად დაისახა სრულიად ახალი სახეობის ტრანსპორტის შექმნა, რომელიც ახლებურად გადააწყობდა ტრანსპორტს, ჩაანაცვლებს და განტვირთავს ასე საგანგაშოდ მომრავლებულ პირველი დონის ავტომანქანებს მთელს პლანეტაზე. ადამიანებს შეუმსუბუქებს ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას. აი ნახეთ, მან მართლაც გამოიგონა ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია და ეს არის SkyWay-ს ინოვაციური ეკოლოგიური სიმებიანი ტრანსპორტი. ეს ტრანსპორტი მიწისზევით მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის კომფორტული, ლამაზი ვიზუალის მქონე, უმაღლეს დონეზე დამუშავებული ტექნოლოგია და დღეს მას მხარს უჭერს 200-ზე მეტი ქვეყნის თითქმის 600,000-მდე ინვესტორი. ეს ციფრი, 600,000 ინვესტორი, ეს ციფრი საკმაოდ დიდი რიცხვია. და აი აქედანაც ჩანს, თუ როგორი პოპულარობით სარგებლობს ჩვენი კომპანია, როგორი მოთხოვნადია და რა დიდ ინტერესს იჩენენ ჩვენი სიმებიანი ტექნოლოგიის მიმართ მსოფლიოს ქვეყნებში. ნახოთ SkyWay-ს ტრანსპორტის სახეობები. ხედავთ, ეს არის ეკოლოგიური სადგური, საიდანაც ორი სახის ტრანსპორტი გამოდის. დაბლა, რომელიც არის SkyWay-ს სიმზე დაბლა, დაკიდებული, ეს არის 150 კმ/სთ-იანი სიჩქარის ტრანსპორტი და მაღლა, როგორც წეღან გაჩვენეს მსგავსი, ეს არის 500 კმ/სთ სიჩქარის ზესწრაფი ტრანსპორტი SkyWay-ს ინოვაციური ტექნოლოგიის. ისმის კითხვა, ჯერ ვნახოთ კიდევ რამდენიმე სახის ტრანსპორტი, ესენი სულ SkyWay-ს სახეობის ახალი და ახალი სახეობის ტრანსპორტებია. ისმის კითხვა, მაინც რის ხარჯზეა ჩვენი ტრანსპორტი ეკოლოგიური? რა უპირატესობა აქვს მას თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით? ეს უპირატესობებია: SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდაწვის ძრავა და არ იყენებს წიაღისეულ საწვავს, ბენზინს, დიზელს, გაზს, ქვანახშირს. მას აქვს საკუთარი აკუმულირებადი სისტემები, რომელიც დღის სინათლეს გარდაქმნის ელექტროენერგია და ამ ენერგიის საშუალებით გადაადგილდება. სწორედ ამის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს მავნე გამონაბოლქვი, გაზები და მეტალები, არაბინძურებს გარემოს, ატმოსფეროს ეკოლოგიას, რაც თავარია ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანის და დედამიწაზე არსებული ფლორა, ფაუნის და მათი ეკოსისტემების განვითარებისთვის. ყველაზე მთავარი უპირატესობა ხომ და ყველაზე მნიშვნელოვანი ხომ გარემოს და ეკოლოგიის გაუმჯობესება, ატმოსფეროს, ჰაერის, წყლის, ნიადაგის გასუფთავება,
ასეთ ნიადაგებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება, რომ ადამიანი იკვებს სუფთა პროდუქტებით, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება და ზოგადად ბიზნესების ხელშეწყობა ადამიანის ყოფა ცხოვრების გაუმჯობესებაა. მე მინდოდა აი ამ სლაიდზე, რომელიც აქ არის ნაჩვენები, განსაკუთრებულად მეთქვა. ბევრი ტრანსპორტი დადის დედამიწის ზედაპირზე. SkyWay-ს ტრანსპორტსაც ბევრი სახეობები აქვს უკვე გამოგონილი და დანერგილი ზოგიერთ ქვეყანაში, მაგრამ აი ეს განსაკუთრებულად და საინტერესოა. იცით, ჩვენ წეღან ვისაუბრეთ პორტების, საზღვაო პორტების გადატვირთვაზე. აი აქ არის ზუსტად ის მოდელი, თუ როგორ მოხდება SkyWay-ს ტრანსპორტის საშუალებით უმტკივნეულო ზედმეტი გადატვირთვის გარეშე პორტების. არც კი უნდა პორტში შემოსვლა, არც კი სჭირდება გემებს თავიანთი ტვირთის გადმოსატვირთვა. SkyWay-ს გზა პირდაპირ მიდის, აი ამ გემამდე ტრანსპორტი მიდის პირდაპირ, ჩამოტვირთავს კიდეც და იქიდან გადმოტვირთავს კიდეც საჭირო ტვირთებს. ყოველგვარი ზედმეტი საცობების პორტებში ხომ საცობებია, როგორც წეღან გაჩვენა, ზედმეტი საცობების, ზედმეტი ენერგიის, ზედმეტი შრომის, ზედმეტი ნერვიულობის დახარჯის გარეშე. და სწორედ ესენია, აი ეს ამდენი უპირატესობა არის წარმოდგენილი SkyWay-ს ტრანსპორტისა დღევანდელ ტრანსპორტთან შედარებით. და უნდა გითხრათ, რომ ეს კომპანია, რომელიც ავითარებს სიმებიან ეკოლოგიურ ტრანსპორტის ტექნოლოგიას, ეს კომპანია 2014 წელს დარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში. რეგისტრაციის შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე საჭირო გახდა კომპანიის სატრანსპორტო სახეების სერტიფიკაცია და მათი მთელი მსოფლიოსთვის ჩვენება. ამას ჭირდებოდა ტერიტორია, თავისი ინფრასტრუქტურა, საცდელი გზების მშენებლობა, სატრანსპორტო საშუალებების ყველა სახის დატვირთვაზე გამოცდა. ეს კი მოითხოვდა დიდ ფინანსებს, დიდ დანახარჯებს. ამიტომ გადაწყდა ტექნოლოგიის განვითარების პროცესისთვის კრაუდფანდინგის, ანუ სახალხო დაფინანსების გამოყენება. კრაუდფანდინგი, ანუ ის, რაც სახალხო დაფინანსება უნდა გაკეთებულიყო SkyWay-ს კომპანიაში და აი ამ ტრანსპორტის განვითარებისთვის, ეს პერიოდი დაიყო 15 ეტაპად. განისაზღვრა თითოეული ეტაპის მნიშვნელობა, აი აქ მოსაზიდი თანხები, აქ ჩასადები ინვესტიციების რაოდენობა და სტრატეგია განისაზღვრა აი ამ კრაუდფანდინგის. მთლიანად კომპანიის განვითარება, როგორც გითხარით, საფონდო ბირჟაზე, ანუ ბაზარზე გასვლამდე დაიყო 15 ეტაპად. და რომ შესრულებულიყო აი ეს მისია, რისთვისაც უნდა მოზიდულიყო ეს სახსრები, ანუ გაკეთებულიყო SkyWay-ს სიმებიანი ტექნოლოგიის ყველა სახეობის ტრანსპორტის სერტიფიცირება, აი ეს დაეკისრა ზუსტად კრაუდფანდინგს. მინსკის მახლობლად, ბელარუსში, მინსკის მახლობლად, პატარა ქალაქ მარინა გორკაში აშენდა ეკოტექნოპარკი, რომლის ზუსტად ძირითადი ფუნქცია გახდა აი ამ ამოცანის შესრულება. SkyWay-ს ყველა სახეობის ახალი ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირებები, დატვირთვებზე გამოცდები და სერტიფიცირება. აი ეს მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა 2 წლის განმავლობაში წარმატებით შეასრულა. იქ აი როგორც აქ სლაიდზე ხედავთ, რამდენიმე სატრანსპორტო საშუალების გზა არის გაკეთებული. აქ არის ნარგავები, ნათესები, წყლის, ხედავთ, წყალსატევი, მუზეუმები აქვს მოთავსებული, რომელიც კარგად აცნობს SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების გზას. ყოველწლიურად აქ ტარდებოდა ხოლმე ეკოფესტივალები და ჩადიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან ათი, 15,000-ობით ადამიანები, SkyWay-ს ინვესტორები და SkyWay-ს ტრანსპორტით დაინტერესებული პირები. აქ ხდებოდა
გათვალიერება ამ ტრანსპორტის, მასში ჩდებოდნენ, სეირნობდნენ აი ამ ტრანსპორტით, ახლოს ეცნებოდნენ, უბრალოდ ხელით ეხებოდნენ ამ ტრანსპორტს და იყო ეს ძალიან დიდი დაინტერესება, ძალიან დიდი პოზიტივი და ძალიან დიდი აი ესეთი დამოკიდებულება ერთმანეთში, აი ამ SkyWay-ს ინვესტორების თითქოს როგორც ერთ ოჯახად შეკროლე, ერთ მუშტად შეკროლე. აქ მე თვითონ ორჯერ ვარ ნამყოფი ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩემს ქართველ SkyWay-ელებთან ერთად და ძალიან დიდი შთაბეჭდილებები მქონდა ხოლმე ყოველთვის. გარდა ამისა, აი გვაქვს კიდევ აქ სლაიდი ეკოტექნოპარკში თვითონ ჩვენი მოგზაურობის გადაღებული. ძალიან მიყვარს ეს ფოტოები, ძალიან სათუთად ვინახავ და თითოეული ფოტოს ყურება მახსენებს იქ გატარებულ დროს ხოლმე და იქ გატარებულ სასიამოვნო წუთებს. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა მე არ მაქვს შეგნებულად აქ მოყვანილი იმ პატარა ბავშვის ფოტო. მე ერთ ძალიან პატარა შემთხვევას მოგიყვებით. დაახლოებით 8 თვის ბავშვი გოგონა ძალიან ლამაზ ხალიჩაზე, ბალახებზე იჯდა და თამაშობდა სათამაშოებით. მის გვერდით, რა თქმა უნდა, მისი მშობლები იყვნენ და ეს ხდებოდა 2019 წელს, როდესაც ვიყავი მე აქ ეკოტექნოპარკში და მომინდა რაღაც ისეთი ლამაზი და ისეთი საყვარელი ბავშვი იყო, მომინდა ფოტოს გადაღება და ვკითხე მის მშობლებს, შეიძლება გადავიღო ფოტო მეთქი? კიო, რა თქმა უნდა, შეგიძლია გადავიღო და თან რაღაცნაირი სიამაყით და რაღაცნაირი გრძნობით მითხრეს. იცით, ეს პატარა მარია უკვე SkyWay-ს ინოვაციური ტექნოლოგიის ინვესტორიაო. წარმოგიდგენიათ, მის მშობლებს მის სახელზე ჰქონდათ უკვე გახსნილი სააქციო პაკეტი და ეს გოგონა უკვე იყო ინვესტორი ჩვენი აი ამ ხელა დიდი კომპანიის. რა თქმა უნდა, ეს თანხები, როდესაც SkyWay-ს ტრანსპორტი გავა ბაზარზე, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, აი იქ დაგროვილი, იქიდან მიღებული შემოსავლები, იქიდან დაგროვილი დივიდენდები რა მხელა მნიშვნელობისა იქნება პატარა მარიასთვის, როდესაც ის გაიზრდება და უკვე მზად დახვდება აი ამდენი კაპიტალი, რითაც ყველა სურვილს და ყველა თავის მიზანს და თავის ოცნებას შეარსულებს. აპატიეთ ეს პატარა გადახვევა, გავაკეთე, იმიტომ რომ ზუსტად ეხლა გამახსე და ის მომენტი, ეს კიკინებიანი პატარა მარია და მის დედასთან აი ასეთი საუბარი. მეგობრებო, გარდა იმისა, რომ აქ SkyWay-ს ეკოტექნოპარკი არის შექმნილი მარინა გორკაში, გარდა ამისა პარალელურად არაბთა გაერთიანებულ ემირატებშიც, კერძოდ შარშაში, დაიწყო და უკვე ბოლომდე ამიყვანილი SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა. დუბაიში კი დაიწყო რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობები. და ეს საქმეც, რა თქმა უნდა, როგორც შარჟაში, ისე დუბაიშიც წარმატებით დამთავრდა. უფრო მეტიც, გასული წლის შემოდგომიდან იქ დაიწყო შარჟაში, დუბაიში დაიწყო ექსპო 2020 და ამან კიდევ უფრო მეტად მოქმედა ჩვენი ტრანსპორტის ცნობადობაზე, პოპულარობაზე და განვითარებაზე. სხვადასხვა ქვეყნებიდან აქ ჩამოვიდნენ სამთავრობო დელეგაციები, ბიზნესმენები, ინვესტორები, კერძო პირები, ტრანსპორტის სფეროთი დაინტერესებული ადამიანები. მოხდა მოლაპარაკებები, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის რამდენიმე დიდ, საკმაოდ დიდ პროექტს სხვადასხვა ქვეყნებში. და ასევე გაფორმდა შეკვეთები გზების მშენებლობებისთვის აუცილებელ პროექტირებაზე. და უნდა ითქვას, რომ აი ეს არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში აშენებული ინოვაციური ცენტრი გახდა ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი აი ამ ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის მთელს ახლო აღმოსავლეთში და მთელ მსოფლიოშიც. და გარდა იმისა, რომ ბატონი ანატოლი იუნესკი ასე თავგამოდებით და ასეთი დატვირთვით მუშაობს SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაზე, ის მუშაობს სხვა ინოვაციურ პროექტებზეც. აი ეს ინოვაციები არის ეკოსახლების მშენებლობა,
ნაყოფიერი გრუნტების შექმნა გამოყენება და ყველაზე მთავარი მაინც ეს არის ხაზოვანი ქალაქების განლაგება, რომელიც არის ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. აი ეს არის ეკოსახლები, თავისი ეკოსახლი, თავისი ეკოგრუნტით. და ეს კი არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები გაერთიანებს მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტის, ეკოგრუნტების და ეკოსახლების სიკეთეს. როგორ გაერთიანებს, ისმის კითხვა. აი, აქ ჩვენ ვხედავთ SkyWay-ს ტრანსპორტის გზას, რომელიც სიგრძივად არის გაყვანილი. ამას გვერდიდან, მარცხნიდან, მარჯვნიდან მიყვება განაშენიანება ქალაქების, სოფლების, დასახლებული პუნქტების. აქ იქნება მხოლოდ ეკოლოგიური ტრანსპორტი. აქ არის მოძრაობს, აი ამ ხაზოვან ქალაქებში არის მოძრაობს შიდაწესრავიანი ტრანსპორტი. აქ გრუნტები იქნება მოწყობილი, ეს იქნება არა აქ მნიშვნელობა, ზღვის სანაპირო იქნება თუ სხვა ადგილები, ნებისმიერ ადგილში, აქ იქნება განაშენიანება ეკოგრუნტების, ხეხილი, სარგავი პროდუქტები, ყვების პროდუქტები, საიდანაც მოდიან ხო, მარცვლეული, ხილი, ყველაფერი იქნება მოყვანილი ეკოლოგიურ გრუნტში, ეკოგრუნტში. და ერთობლივად იქნება კომპლექსში გარემოს ეკოლოგიის გაჯანსაღება და გასუფთავება, რადგან ყველა კუთხიდან, ნიადაგიდან, ჰაერიდან, წყლიდან და თვითონ ტრანსპორტიდან ხელშეწყობილი იქნება ეს ხაზოვანი ქალაქები და რა თქმა უნდა აქ ადამიანის ცხოვრებას და მის ფუნქციონირებას და ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრებას უკვე ხელს აღარაფერი აღარ შეუშლის. ძალიან კარგია, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავი ავარიდოთ აი იმ ყველა პრობლემას, რაც ჩვენ ზევით განვიხილეთ და რასაც ქმნის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. აი აქ კარგად არის ნაჩვენები მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტის სიკეთე. წახალ მე ნაწილობრივ თქვი უპირატესობები ჩვენი ტრანსპორტის. აი ახლა ეს უკვე დასაბუთებულად განვიხილოთ. ნახეთ, აქ ჩვენ გვაქვს გრაფიკები, რომლებზეც მოცემულია მარცხნიდან მარჯვნივ დავასახელებ, ესენია კაპიტალური ხარჯების დიაგრამები, საექსპლუატაციო ხარჯების, ენერგეტიკული ხარჯების. აი იქ სადაც მწვანე დიდი გრაფიკია, მაგას შეიძლება არ შევეხები. შემდეგ დაბლა განლაგებულია დაბენზურების მაჩვენებელი და ავარიულობის მაჩვენებელი. დააკვირდეთ მეგობრებო, აქ ყველგან, აბსოლუტურად ყველა გრაფიკზე კარგად არის ნაჩვენები, რომ ყველაზე დაბალი გრაფიკული მაჩვენებელი აქვს SkyWay-ს ტრანსპორტს. მწვანე არის SkyWay-ს ტრანსპორტის მაჩვენებელი და ლურჯი ფერები არის სხვა პირველი დონის ტრანსპორტის გრაფიკები. როგორც ხედავთ, ლურჯი ფერის გრაფიკები ყველგან მაღალია, ყველგან დაბალია, ყველა ნახაზზე დაბალია მწვანე ფერის გრაფიკები. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე დაბალი ხარჯები, ყველაზე უკეთესი მაჩვენებელი აქვს SkyWay-ს ტრანსპორტს. და იქ სადაც, ხედავთ, სადაც არის მაღალი მწვანე მაჩვენებელი, აი აქ პირიქით დიდი უპირატესობაა SkyWay-ს ტრანსპორტის. ეს გრაფიკი გვაჩვენებს ერთი და იგივე მანძილზე, ერთი და იგივე დროში, თანაბარ მანძილზე და თანაბარ დროში SkyWay-ს ტრანსპორტი გადაზიდავს გაცილებით დიდი რაოდენობის ტვირთებს და გადაადგილებს, გადაიყვანს გაცილებით დიდი რაოდენობის ადამიანებს. ესაც უდიდესი უპირატესობაა SkyWay-ს ტრანსპორტისა. მე შემიძლია სხვა უპირატესობებით სლაიდებით გაჩვენოთ, არა მხოლოდ სიტყვებით. ნახეთ, ეს არის აეროდინამიკურობის მაჩვენებელი მანქანებსა და SkyWay-ს ტრანსპორტში. რა არის აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტი? მეგობრებო, ჩვენ როდესაც მოძრაობთ მანქანით, ნებისმიერი მანქანა თავისი მოძრაობის დროს
წინიდან აწყდება ჰაერის წინააღმდეგობას და ეს ჰაერის წინააღმდეგობა მოქმედებს ავტომანქანის უკანაც. ხედავთ, როგორ არის ისრებით ჰაერის წინააღმდეგობა ნაჩვენები. და წარმოიდგინეთ, როდესაც ავტომანქანა უმატებს სიჩქარეს, აი ეს ჰაერის წინააღმდეგობა პირდაპირ პროპორციულად ისრდება. და ამასთანავე პირდაპირ პროპორციულად ისრდება ის საწოვის დანახარჯი, რაც სჭირდება აი ამ გზის კონკრეტულ აი ამ სიჩქარით გადაადგილების დროს. რა ხდება ახლა SkyWay-ს ტრანსპორტით მოძრაობის დროს? SkyWay-ს ტრანსპორტს, მეგობრებო, აქვს აეროდინამიკური ფორმა და როგორც ხედავთ, ჰაერის წინააღმდეგობა ისეთი სიდიდის არ არის. რა თქმა უნდა, ძალიან მცირე წინააღმდეგობას ჰაერიდან SkyWay-ს ტრანსპორტი იღებს, მაგრამ არა იმ სიდიდისას, როგორც ავტომანქანები პირველ დონეზე მოძრავი. ნახეთ, აი ამ აეროდინამიკურობის ფორმის მქონე SkyWay-ს ტრანსპორტისთვის ჰაერის წინააღმდეგობა დიდ მართლა წინააღმდეგობას აღარ წარმოადგენს. ანუ ჰაერის ტურბულენტურობა მისთვის არ არის საშიში. და თუ კოეფიციენტებს დავაკვირდებით, აეროდინამიკურობის წინააღმდეგობის კოეფიციენტი SkyWay-ს ტრანსპორტში არის 6-ჯერ ნაკლები, 6-ჯერ. 6-ჯერ ნაკლები არის ავტომანქანებთან და პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. ეს რას ნიშნავს 6-ჯერ რომ არის ნაკლები? აი მაგალითად SkyWay-ს ტრანსპორტიც რომ მოძრაობდეს შიდა წვის ძრავით, მაგალითად და დაუშვათ ეს ერთი დაშვებით, რომ SkyWay-ს ტრანსპორტიც მოძრაობს წიაღიდან მოპოვებული საწყობით. დაუშვათ ბენზინით ან დიზელით, ან გაზით, დაუშვათ. ხო? ისევე როგორც ავტომანქანა მოიხმარდეს ამ შიდა წვის ძრავას, ხო? წარმოიდგინეთ, რომ თავისი ფორმის გამო, აეროდინამიკური ფორმის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს ექნებოდა 6-ჯერ ნაკლები საწოვის დანახარჯი, ვიდრე პირველი დონის ტრანსპორტს აქვს დღეს დგომარეობით. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი საერთოდ არ მოიხმარს მიწისძიაღიდან მოპოვებულ აი ამ საწოვს და ის თვითონვე წარმოქმნის თავის საწოვს დღის სინათლედან, მზის ენერგიიდან. ანუ ესაც დიდი უპირატესობა, თუნდაც საწოვით ყოფილიყოს სამარაგებელი, ის მაინც 6-ჯერ ნაკლებს დახარჯავდა ვიდრე პირველი დონის ტრანსპორტი. და მეთუმეტეს საწოვს რომ არ მოიხმარს, ის კიდე უფრო დიდი უპირატესობის მქონეა და კიდე უფრო მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. აქ გვაქვს სხვა სლაიდებიც. რა კი ტექნოლოგიის პრეზენტაცია დღეს, სათაურად დღევანდელ პრეზენტაციას აქვს SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის პრეზენტაცია. რა კი ტექნოლოგიის პრეზენტაცია, მოდით სხვა მაჩვენებელიც განვიხილოთ. რატომ არის SkyWay-ს ტრანსპორტი უსაფრთხო? ანუ რატომ არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი SkyWay-ს ტრანსპორტს მოუხდეს ავარია და ადამიანებმა განიცადონ ეს რაღაც ინციდენტი, ხო? იმიტომ რომ SkyWay-ს სატრანსპორტო გზებზე, სიმებზე, როგორც ჩვენ მას ვეძახით, რაკე სიმებიანი ტექნოლოგია, აი ხედავთ, ყვითელ წრეში მოთავსებული დეტალები აქ ნაჩვენები. აი ზუსტად ეს ყვითელ წრეში მოთავსებული მოწყობილობა იცავს SkyWay-ს ტრანსპორტს გადავიდეს გზიდან, ანუ სიმიდან, ანუ რელსიდან. ამიტომ ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია ფაქტიურად გამორეცხავს რაიმე შემთხვევას, რაიმე ავტოკატასტროფას, რაიმე ინციდენტს, რომლის მსგავსებით ძალიან ხშირია პირველი დონის ტრანსპორტში. ჩვენ შევხვედრივართ, არც მინდა ხოლმე ზოგჯერ რომ გავიხედო იმ მხარეს, როდესაც მოძრაობ ტრანსპორტით და ხედავ ავარიას და ხედავ ყველა დაიფაროს, ყველა აბსოლუტურად დაიფაროს ყველა ადამიანი მსხვერპლისგან, მაგრამ ვიცით რომ ასეთი შემთხვევები ხდება, ცირე თუ ბევრი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ერთი ადამიანის მსხვერპლი და ერთი ადამიანის სიკვდილიც უდიდესი დანაკარგია მთლიანად ადამიანებისთვის, მთლიანად ქალაქისთვის, მთლიანად სახელმწიფოსთვის, ან განსაკუთრებით მისი ოჯახისთვის და მისი ახლობლებისთვის. ამიტომ
აი ეს SkyWay-ს ტრანსპორტი ამ ხრივ არის ძალიან უსაფრთხო და ძალიან კარგი მაჩვენებლების მქონე. შემდეგი სლაიდი. აი აქ სლაიდზე ნაჩვენებია SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზის გაყვანა. როგორ ხდება და პარალელურად მე გეტყვით როგორ ხდება ჩეულებრივი სატრანსპორტო საშუალებების საავტომანქანო გზის და სარკინიგზო გზის გაყვანა. დავუშვათ გვენდა გზა, გავიყვანოთ A და B წერტილებს შორის ჩეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტისთვის. რას ვაკეთებთ, როგორ ვიქცევით ამ დროს? ხედავთ A და B წერტილებს შორის არის წყალი, არის ღრმული, არის გორაკები და მომაღლებული მიწის ფართობები. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოსწორდეს ერთ ზედაპირზე, რაღაც ნულოვანამდე უნდა, ნულოვან ზედაპირამდე უნდა მოსწორდეს ეს ზედაპირები. ანუ ზედმეტი მიწა უნდა მოიჭრას, ღრმული ამოისოს, ან წყალი დაშრეს, ან მასზე ძვირადხიდებული ხიდი უნდა გადავდოთ. ეს ყველაფერი ხარჯებთანაა დაკავშირებული. ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმასთან, რომ ამ ადგილებში, სადაც ჩვენ ნიადაგს და წყალს ფიზიკურად უნდა შევეხოთ და მასზე ზემოქმედება ვაწარმოოთ, აქ არსებობენ და ცხოვრობენ ცოცხალი ორგანიზმები, ცხოველები, მცენარეები, წყალში წყლის ბინადარნი ცხოვრობენ და ზოგადად აქ ცხოვრობენ ეკოსისტემები, რომლებიც აუცილებელია ბუნებრივი პირობებისთვის და ეკოლოგიისთვის და ზოგადად დედამიწის ლანდშაფტისთვის, ხო? როდესაც ჩვენ ამას ვეხებით, ანუ ადამიანები როდესაც ამას ძალით გარდაქმნის და ლანდშაფტს ეხება და მიწას ჭრის, წყალს აშრობს, ხიდი გაყავს, ეს ღრმულებს ამოავსებს, ეს არის ზემოქმედება, უხეში ჩარევა დედამიწაზე. და ასეთი უხეში ჩარევები უპასუხოდ არჩება თვითონ ბუნებისგანაც. ზოგადად ფიზიკის კანონი ამეგობრებო, ქმედება ტოლია უკუქმედების და როდესაც ეხები და რაღაცას ძალით აკეთებს, იგივე ძალით გებრჩეს ბუნება. რატომაა წეღან ზევით რომ ჩამოთვალე ათასნარი კატაკლიზმები? რატომაა ამდენი მოულოდნელი ნალექები? რატომ ხდება ნიადაგის გაუდაბნოება? რატომ ხდება ფართობების ჩაძირვა? რატომ ხდება აგერ ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანის ყინულების და ქედების და მთების ყინყინვარების დადნობა? ზოგადად რატომ არის ეს კატაკლიზმები? იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანი ფიზიკურად ერევა და უხეშად ერევა ბუნებაში, ეკოლოგიაში, დედამიწის ლანდშაფტში, ზოგადად ეხება, განამარტო ეხება, ცვლის მას კიდეც. და აი ამიტომ ასეთი სახის უკუ რეაქციები და უკუ პასუხები უკვე იმდენად ხშირია, რომ ჩვენ ხედავთ, აი ასეთი სატრანსპორტო გზების მშენებლობა ზუსტად იწვევს ასეთ უკუ პროცესებს, უკუ რეაქციებს და უკუ შემოტევებს ბუნებისგანაც, რადგან ადამიანისგან ხდება მასში უხეში ჩარევა. გარდა ამისა, დავუშვათ მოვასწორეთ ნულოვანზე, ნულოვან ნიშნულზე ეს ზედაპირი, ხო? ამითი არ თავდება გზების გაყვანა. შემდეგ უნდა მოიხრაშოს, მოიგრუნტოს, იქ ათასნაირი სამუშაოები წავიდეს, მოსწორდეს, იაროს უამრავმა აგრეგატმა, დაიხარჯოს უამრავი საწვავი, სახსრები, ადამიანური რესურსები, მასალები, ტექნოლოგიებმა უნდა იმუშაონ აქ და უზარმაზარი დანახარჯები მოუტანონ ადამიანს. შემდეგ ხდება უკვე საავტომობილო საფარისთვის ასფალტის ან მობეტონირებული გზების დაგება, ხოლო რკინიგზის ტრანსპორტისთვის სარკინიგზო გზის გაყვანა, ბოძები, ელექტროენერგიის მიყვანა და ერთი სიტყვით, აი აქ ძალიან დიდი კაპიტალური დანახარჯების გაწევა ხდება. კარგით, ახლა როგორ ხდება SkyWay-ს სატრანსპორტო გზის მშენებლობა, აი კონკრეტულად ამ ორ A და B წერტილში? ხედავთ, რომ A წერტილში და B წერტილში არის ჩამონტაჟებული, ჩაანკერებული დგარები.
ჩვენ აბსოლუტურად SkyWay-ს ტრანსპორტის გზის გაყვანის დროს აბსოლუტურად არ ვეხებით დედამიწას. Ну თუ არ ჩავთვლით იმ ცირე ნაწილს, სადაც აწერტილი და ბეწერტილში უნდათ გარები ჩავა ბეტონოთ, მიწა ამოუჭრათ და ჩავა ბეტონოთ და ჩავაანკეროთ. აი სულ ესა ადამიანის ჩარევა SkyWay-ს გზის გაყვანის დროს ბუნებასთან. აი ეს მცირე ჩარევა მხოლოდ გარების ჩამონტაჟება და დაანკერება. და უნდა ითქვას, რომ ეს გარები ახლოს არც ხდება ხოლმე, ძალიან შორს ხდება მათი ჩამონტაჟება. 200-400 მეტრია და ზოგჯერ უფრო მეტიც აი ამ გარებს შორის მანძილი. ამიტომ ჩვენ ხედავთ, რომ აი რამდენად უმნიშვნელოა ადამიანის ზემოქმედება და ადამიანის ასე ვთქვათ უხეში ჩარევა გარემოში. კარგით, ჩავაანკერეთ ეს ამ ორ წერტილში გარები. შემდეგ ჩვენ ვჭიმავთ, ანუ SkyWay-ს ტექნოლოგები და მშენებლები აი ამ ორ წერტილს შორის გადაჭიმავენ მზა SkyWay-ს რელსებით შედგენილ კონსტრუქციებს. და იმდენად მარტივია და იმდენად ნაკლებ დროში ხდება აი აქ ამის მშენებლობა, ეს უკვე დამზადებული მოდის ეს კონსტრუქციები, ხდება მხოლოდ გადაბმის სამუშაოები, აქ ნაკლებია ადამიანური რესურსების დანახარჯები, ნაკლებია მასალების დანახარჯები, ნაკლები ზემოქმედება მიწაზე და გარემოზე, ცოცხალი რჩებიან ეკოლოგიური სისტემები და ეკოსისტემები, ცოცხალი ორგანიზმები, ცხოველები, ფრინველები, მცენარეები, ზღვის თევზები და სხვა ბინადარი ცხოველების წყალშიც. ანუ გამოდის, რომ იმდენად მარტივი და იმდენად ნაკლები დანახარჯების მიხედვით ხდება აქ SkyWay-ს გზის გაყვანა, რომ უბრალოდ წარმოუდგენელიც კია, თუ როგორ შეიძლება აი ასეთი ნაკლები დანახარჯებით და ნაკლები რესურსებით აი ამ ორ წერტილს შორის გზის გაყვანა. შემდეგ ამ მზა გაყვანილ გზაზე იმოძრავებს SkyWay-ს ტრანსპორტი, იმოძრავებს საკმაოდ დიდი სიჩქარით, 150 კმ/სთან 500 კმ/სთ-ამდე სიჩქარით და ეს ტრანსპორტი გაცილებით ნაკლებ დროში მოემსახურება ადამიანს თავისი მიზნების შესასრულებლად, ვიდრე დღეს არსებული ნებისმიერი ტრანსპორტი დედამიწის ზედაპირზე. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ სულ მცირე SkyWay-ს ტრანსპორტის გზაზე მოძრავი ტრანსპორტი არის 150 კმ/სთ-იანი სიჩქარის და მაგრამ მანქანებისთვის ეს 150 კმ/სთ სიჩქარე უკვე თითქმის ზედაზღვარია. ანუ რა თქმა უნდა, ავტობანებზე უფრო დიდი სიჩქარითაც მოძრაობენ, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ ჩვეულებრივ ტრასაზე, ჩვეულებრივ ქალაქებსა და სოფლის დასახლებებში 150 კმ სიჩქარით იაროს ავტომანქანა. ჯერ რა სიჩქარითაც დადის, რამდხელა უკუ შედეგები აქვს, რა თუნდაც საავარიო სიტუაციების მხრივ, თუნდაც გამონაბოლქვების მხრივ, თუნდაც ხარჯების მხრივ, ენერგეტიკული ხარჯებისთვის და თუ კი 150 და მეტი კმ/სთ-ის სიჩქარით იმოძრავებს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უფრო გაიზრდება და ეს ყველაფერი უფრო დიდ მასშტაბებს მიაღწევს. მე ყოველთვის ვამბობ, რა კი ახლა ეს თითქმის დავახასიათე SkyWay-ს ტრანსპორტის მნიშვნელობა, სიკეთეები, ასევე უპირატესობები, ზოგადად დავახასიათე ტექნოლოგია. მე ხშირად ვამბობ და ახლაც ვიმეორებ, რომ თუ კი ადამიანები, ვინც მხარს დაუჭერენ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიას, ინვესტირებას გააკეთებენ ჩვენს კომპანიაში და რა თქმა უნდა შეიძენენ აქციების პაკეტებს, მიიღებენ სერიოზულ შემოსავლებს, დივიდენდებს, რაღაც ისეთი ძალიან სწრაფი გადასვლა მომივიდა აი ამ ტექნოლოგიის დახასიათებიდან უკვე ამ ინვესტირებაზე, მაგრამ ეს გადასვლა საჭიროა, იმიტომ რომ რისთვის ვატარებს ტექნოლოგიის პრეზენტაციას, რატომ ვაცნობ ადამიანებს აი ამ ტექნოლოგიას? იმიტომ რომ მათ გაითავისონ აი ამ ტრანსპორტის სიკეთე, მისი უპირატესობა, მისი კარგი მახასიათებლები, მისი მათგან შემოსული სამომავლო
მოგებები და სიკეთე. ეს მინდა კარგად გაანალიზო ადამიანებმა, გაანალიზოთ თქვენ და ზოგადად ადამიანებს გადავცეთ ჩვენ ეს, როდესაც ვისაუბრებით ხოლმე SkyWay-ს ტრანსპორტზე. თუნდაც არ გვინდოდეს, ასე პირდაპირ არ ვიწევდეთ მას და მათ ჩვენს ტექნოლოგიაში. ზოგადად ჩვენ ახლობლებში ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ კმაყოფილები ვართ აი ამ კომპანიაში რომ ვართ და აი ამ ტექნოლოგიაში რომ ვართ. დავუშვათ დებთ სოციალურ ქსელებში ჩვენს მოგზაურობებს, ჩვენს აი ასეთ რაც მე აქამდე მოუყევი ხო ჩვენს შემთხვევებს, ჩვენს დამოკიდებულებას SkyWay-სთან დაკავშირებით. ადამიანები გვეკითხებიან, რა არის სათხარი, რომელ კომპანიაში ხარ და ჩვენ მათ თუ მოუყვებით ჩვენი კომპანიის შესახებ. ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვენდობიან, აუცილებლად დაინტერესებებიან. უფრო მეტად ჩაგვეძიებიან, კითხვებს მოგცემენ, თვითონაც შეისწავლიან, მოიძიებენ მასალებს Google-დან, სხვა საშუალებებიდან და გაიზრდება ინტერესი ჩვენი კომპანიის მისამართით. მეგობრებო, და რა სჯობია იმას, რაც მეტი ადამიანი დაუჭერს მხარს ჩვენს ტექნოლოგიას, მითხო მეტი და მეტი აქციების პაკეტი გაიყიდება. მით მალე დამთავრდება ეს მე-15 ეტაპი, რომელიც წეგან თქვი, რომ 15 ეტაპად არის მეთქი დაყოფილი ეს ჩვენი კრაუდ ინვესტინგის აი ასეთი პერიოდი. მე ამაზე შემდეგ კიდევ უფრო დეტალებში მოგახსენებ. მით მალე მოხდება კომპანიის გასვლა ბაზარზე, მით მალე მიიღებს ადამიანი მისგან სიკეთეს, მისგან შემოსავლებს, მისგან დივიდენდებს, მით მალე აისრულებს თავის მიზნებს და იმ ამბიციებს, რაც გააჩნიათ ამ კომპანიასთან დაკავშირებით. ახლა რა ხდება? კომპანიის გასვლის შემდეგ თითოეული აქციის ნომინალური ღირებულება, ანუ ფასი გახდება 1 ამერიკული დოლარი. ანუ დღეს თუ ინვესტორმა $5000 შეიძინა 165000 აქცია, მაგალითისთვის განვიხილოთ, ბაზარზე გასვლისას აი ეს აქციების ღირებულება, მისი აქციების ღირებულება გახდება $165000. აი ამდენჯერ მოიმატებს მისი კაპიტალი, მისი ინვესტირებული თანხა. და ახლა თქვენ უბრალოდ წარმოიდგინეთ და წარმოვიდგინოთ ყველა. განა რა ბიზნესი უნდა დაიწყოს ადამიანმა? განა რა ბიზნესი შეიძლება დაიწყოთ $5000-ად, რომ ამდენჯერ გაზარდოთ თქვენი კაპიტალი, თქვენი მოგება? და თან კი, მარტო კი არ გაზარდოთ. წარმოიდგინეთ, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში გქონდეთ პასიური შემოსავალი. და ეს პასიური შემოსავალი რა არის? ეს პასიური შემოსავალი, მარტივად რომ გითხრათ, არის პასიურ შემოსავალს იღებთ მაშინ, როცა ერთხელ გააკეთებთ ინვესტიციას მომგებიან ტექნოლოგიაში, მომგებიან ბიზნესში, ზოგადად მომგებიან საქმეში და მერე უშრომველად ხანგრძლივი დროის განმავლობაში იღებთ ფინანსურ სიკეთეს და შემოსავლებს. აი თუნდაც მხოლოდ ამ ერთი მაჩვენებლიდან ჩანს, რამდენად მომგებიანია თანხის სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში დაბანდება და იუნესკის სტრინგ ტექნოლოგიის კომპანიის ინვესტორობა. თავიდან როცა ამ კომპანიის შესახებ გავიგე, ზუსტად პირველ რიგში ეს მომეწონა და იმიტომ გადავწყვიტე აქ ინვესტირება, იმიტომ რომ მომეწონა პასიური შემოსავლის მიღების შესაძლებლობა და ამ დროს, როდესაც ადამიანი იღებს პასიურ შემოსავალს, ის თავისუფალი ადამიანი ხდება. მას ზუსტად შეუძლია აკეთოს ის საყვარელი საქმე, მიყოს თავის ჰობს, განვითარდეს, დაისვენოს, იმოგზაუროს, დაეხმაროს ადამიანებს, აკეთოს ქველმოქმედება. ერთი სიტყვით, აი ეს პერსპექტივა მომეწონა აქ ამ კომპანიაში, როდესაც მოვედი. მოდით გარდა ამისა,
არაც გითხარი და რაც ჩამოვთვალე, ანუ დივიდენდების გარდა, ყოველწლიური პასიური შემოსავლის გარდა, რას იკეთეს მოგიტანთ ეს აქციები მეკობრებო? ნახოთ სლაიდზე მოყვანილი მაქვს ესენი. თქვენ შეგიძლიათ აქციების ნაწილი გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისთვის. ან სულაც ახალი ბიზნესის დასაწყებად. კიდე გაქვთ რაღაც საინტერესო საქმე, გაქვთ მიდრეკილება, გაქვთ მიზანი და არ გაქვთ თანხები. აი ზუსტად აქ ნაწილი აი ამ აქციების შეგიძლიათ გაყიდოთ, მოიკლოთ და ამით აწარმოოთ ის თქვენთვის მნიშვნელოვანი ბიზნესი, თქვენი ინტერესი რომ დააკმაყოფილოთ. მეორე, ჩადოთ მიზნობრივ კერძო პროექტებში. მიზნობრივი კერძო პროექტები უფრო ადრე შენდება, იმიტომ რომ ეს შედარებით უფრო ისეთი მართლაც ლოკალური მნიშვნელობისაა და ეს უფრო ადრე თავდება ხოლმე და მით ადრე მიიღებთ შემოსავლებს და დივიდენდებს ამ თქვენი აქციებიდან. გადაცვალოთ, მესამე, გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე. მეგობრებო, დღეს კრიპტოვალუტა ბუმშია. დღეს კრიპტოვალუტის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ძალიან ბევრი ბიზნესის კეთება. და უნდა ვიცოდეთ და უნდა მოველოდეთ, რომ უახლოეს 5-10 წელიწადში აი ეს კრიპტოვალუტა იქნება ძალიან უზომოდ მნიშვნელოვანი და 10-ჯერ და 10-ჯერ და მეტჯერ გადაამეტებს აი ამ კრიპტოვალუტებში მომუშავე ადამიანების, აი ამ ბიზნესებში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა. მეოთხე, შეგიძლიათ თქვენ ეს აქციები გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს. რა არის იმაზე კარგი, რომ გაქვთ ქონება, კაპიტალი, ბიზნესი, რომელიც მარტო თქვენ კი არ გემსახურება და თქვენ კი არ გაძლევთ მარტო პასიურ შემოსავალს, ის თქვენი მემკვიდრეებისთვისაც არის ხელმისაწვდომი და რამდენად კარგია, რომ ღმერთმა აბსოლუტურად ყველა დიდხანს გვაცოცხლებს. ხო, შეიძლება ცოცხლები ვიყოთ, მაგრამ რაღაც გარკვეული ნაწილი ჩვენს მემკვიდრეებს მაინც გადავცეთ, რომ მათაც ჰქონდეთ ეს შესაძლებლობა მიიღონ პასიური შემოსავლები და როდესაც 100 წლის შემდეგ, როდესაც ჩვენ აღარ ვიქნებით, მას თავისუფლად გამოიყენებენ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები, ჩვენი მომავალი თაობა. შემდეგი, მეხუთე, გაყიდოთ შიდა ბირჟაზე, ანუ მაშინ, როცა კომპანია გამოაცხადებს აქციების უკან შესყიდვას ბაზარზე გასვლამდე. ასე ხდება ხოლმე ხშირად, მეგობრებო, როდესაც უკვე კომპანია მიაღწევს იმ ნიშნულს, რომ მას აღარ სჭირდება ჩადება თანხის, ინვესტირება, ანუ ის იმდენად მომძრავლებულია, ის იმდენად პოპულარულია, იმდენად გასულია ამ თავსოფლიოში, იმდენად დიდი გამოძახილი აქვს ამ ტექნოლოგიას, რომ უკვე მას აქციების გაყიდვა აღარ სჭირდება. პირიქით, ის გაყიდულ აქციების პაკეტებს უკან შეისყიდეს, მაგრამ უკან შეისყიდეს არა იმ ფასად, როგორც იყიდეთ თქვენ და ვიყიდეთ ჩვენ, არა 10-ჯერ, 20-ჯერ, 10-ჯერ მეტ ფასს გადაგვხდეს. და ასეთი პრეცედენტი იყო. ბატონმა ანატოლი იუნიცკი ძალიან კეთილი ნება გამოიჩინა ასაკიანი ადამიანების მიმართ და გამოაცხადა, რომ 55 წლის ზევით, არა 55, არა 70 წლის ზევით ადამიანებს შეეძლოთ მიიღოთ, 70-75 წლოვანების ადამიანებს უკვე შეეძლოთ მიიღოთ აქციები გადიდებული თანხებით, ბევრად, 35-ჯერ, 27-ჯერ დიდი თანხები მიიღეს მათ, რაც ჰქონდათ ჩადებული ამ აქციებში. ეს იყო ბატონი ანატოლი იუნიცკის ძალიან კეთილი სურვილი და კეთილი ნება, რომ მქონოდა ურთიერთკავშირი და ურთიერთდახმარება თავისი ინვესტორების მიმართ. იმიტომ რომ ადამიანებმა ჩადეს 2014 წელს, იყიდეს აქციები. მაქედან მოყოლებულმა, ხო, 2014 წლის შემდეგ გავიდა რამდენი წელი, ხო? ზოგს შეეცვალა ოჯახური ცხოვრება,
ზოგ სჭირდებოდა უკვე თანხები, ასაკიან ზებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, თანხები დაუშვათ მკურნალობისთვის, სხვადასხვა ხარჯებისთვის და ზუსტად აი ასე მისცა მათ საშუალება, რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი ჰქონდა, თორემ ძალიან ბევრმა მაგასაკის ადამიანმაც უკან არ დააბრუნა აქციები და არ ჩააბარა, თუნდაც 35-ჯერ და 37-ჯერ მეტი თანხებით. წარმოიდგინეთ რა ხდება. ადამიანს რო ჰქონდა ნაყიდი, მაგალითად $1,000 აქციები, ხო? კომპანიამ ეს $1,000 ღირებულების აქციები უკან შეისყიდა $37,000. ეს ხომ არის მართლა კეთილინება, ეს ხომ არის მართლა საჩუქარი ინვესტორებისთვის, თავისი ინვესტორებისთვის, ან ჩვენი აი ამ კომპანიის პირველი ადამიანის სახის, კომპანიის სახის ბატონი ანატოლი იუნიცკისგან. მაგრამ ბევრმა ადამიანმა 65 წლის ზევითაც უკან არ დააბრუნა აქციები, იმიტომ რომ და რატომ? იმიტომ რომ იციან, როდესაც ბაზარზე გავა ეს აქციები, კიდე უფრო გაცილებით ბევრად მეტ შემოსავალს მიიღებენ და თან მთელი ცხოვრების განმავლობაში და შემდგომ მათი მემკვიდრეებისთვისაც მუდმივად იქნება პასიური შემოსავლის წყარო ეს აქციები. და რატომ დააბრუნებდნენ? მხოლოდ დააბრუნა იმ ნაწილმა, ვისთვისაც აუცილებელი იყო ეს ოჯახურად და ჯანმრთელობის მხრივ და ერთი სიტყვით, ვისთვისაც ეს აუცილებლობას წარმოადგენდა. აი პირად კაბინეტებში დღეს SkyWay-ს კომპანიაში რომ რეგისტრირდება ადამიანი, მას ეხსნება პირადი კაბინეტი და დღეს პირად კაბინეტებში დევს და ნებისმიერ თქვენთანგან შეუძლია იყიდოს აქციების პაკეტები ღირებულებით $250-დან $150,000-ამდე. ამ ციფრებიდან ჩანს, რომ აქციების პაკეტების ყიდვა, ზოგადად ყიდვა შეუძლიათ არა მარტო მსხვილ ბიზნესმენებს, არამედ დაბალი ფინანსური შემოსავლების მქონე და თქვენ წარმოიდგინეთ სოციალურად დაუცველ ადამიანებსაც კი, იმიტომ რომ $250-იანი პაკეტი შეგიძლია გაანაწილო 5 თვის განმავლობაში და ყოველთვიურად შეიტანო მხოლოდ მეხუთედი ნაწილი და რაღაცნაირად მოახერხო აი ამ ცირე პაკეტის ყიდვა მაინც. ასე რომ მეგობრებო, მე დიდხანს საუბრობ უკვე ყველა აი ამ საინტერესო საკითხებზე ჩვენი კომპანიის ირგვლივ. ასე რომ დღესვე გააკეთეთ არჩევანი თქვენს სასარგებლოდ. ისევე თქვენი ოჯახის და თქვენსავე სასარგებლოდ. თქვენს მომწოვებთან ერთად გააკეთეთ რეგისტრაცია. ეს რეგისტრაცია უფასოა კომპანიაში. თქვენ პირად კაბინეტში არჩიეთ თქვენთვის მისაღები აქციების პაკეტი. გადაიხადეთ, სრული გადახდით, ან როგორც წიგან აღნიშნე, გააფორმეთ 5-თვიანი განვადება და ნაწილ-ნაწილ დაფარეთ აქციების ღირებულებები. როცა სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას, გაიფორმეთ თქვენ საკუთრებაში აი ეს აქციები და გამოიძახეთ საკუთრების დამადასტურებელი სერტიფიკატი. აი ეს არის სერტიფიკატი, რომელიც შეგიძლიათ გამოიძახოთ და ეს ასახავს თქვენს უფლებას, თქვენს მფლობელობას აი ამ აქციების პაკეტებისას. და ეს სერტიფიკატი რეგისტრირებული არის რეესტრში. ამით თქვენ გარანტირებული ხართ მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია დაიწყებს მათ გაცემას. აქ ყველაფერი გამარტივებულია, არაფერი რთული არ არის, ყველაფერში გაგარკვევენ თქვენი მომწოვები, რომლებიც შემდეგში უკვე თუ გააკეთებთ ინვესტირებას ჩვენს კომპანიაში, თქვენი სპონსორები გახდებიან. თავი რა არის? თავი არის გადაწყვიტოთ და შემდეგ დაიწყოთ. აი ეს ორი მოქმედება. იმიტომ რომ ძალიან კარგია, როდესაც ადამიანს მოსწონს ტექნოლოგია, ეცნობა, ყველაფერში გარკვეულია, უჭერს მხარს თეორიულად. მაგრამ თუ ინვესტირებას არ გააკეთებთ, ის თქვენ სიკეთეს ხომ არ მოგიტანთ. არა, რა თქმა უნდა, ვინც ინვესტირებას არ გააკეთებს ჩვენს კომპანიაში, მათთვისაც დიდი სიკეთე იქნება ჩვენი კომპანიის შემდეგი მომავალი. როდესაც ის განვითარდება და შეცვლის მთლიანად ეკოლოგიას და როდესაც ძალიან ბევრ ტრანსპორტს ჩაანაცვლებს მთელ მსოფლიოში,
რა თქმა უნდა, აქ იმის სურვილი და იმის მოწოდება არ არის, რომ აბსოლუტურად იყოს მხოლოდ SkyWay-ის ტრანსპორტი. რა თქმა უნდა, ძირე მანძილებზე ჩვეულებრივი მანქანების დარჩებიან, ეს მანქანების გადაეწყობიან ისე, რომ შიდაწვის ძრავები აღარ იქნება და დღეს გვაქვს უკვე ამის შემთხვევები, რომ ჰიბრიდები და ელექტრო მანქანები დადიან. რა თქმა უნდა, სხვა სახის ტრანსპორტიც იქნება, მაგრამ მთავარი ის არის, რომ უდიდესი ნაწილი იქნება ჩვენი კომპანიის SkyWay-ის ტრანსპორტი. და აი, როდესაც აი ასე იქნება გლობალურად განვითარებული ეს ტრანსპორტი, ყველას მოუტანს სიკეთეს, რადგან იქნება სუფთა ჰაერი, სუფთა ეკოლოგია, ჯანმრთელობის სხვადასხვა პირობები. ნუ ამის გარდა, ვისაც უნდა რომ ფინანსური შემოსავლები და ფინანსური სიკეთე და ფინანსური დამოუკიდებლობაც ჰქონდეთ, უნდა დაიწყოთ, უნდა გადაწყვიტოთ და უნდა დაიწყოთ ინვესტირება აქ. ინვესტირების პარალელურად შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ პარტნიორულ პროგრამაში და ახლავე, სანამ ბაზარზე გავა ეს კომპანია, ახლავე გამოიმუშავოთ ბონუსები. მეგობრებო, უნდა გითხრათ, რომ ძალიან მიხარია და მიყვარს ამაზე საუბარი ხოლმე. საქართველოში SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას ხარს უჭერს და აქ ინვესტირება გაკეთებული აქვს 2000-ზე მეტ ადამიანს. ეს SkyWay-ის დიდი ქართული ოჯახია. გვაქვს შექმნილი SkyWay-ის რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო. აქ ადამიანები, ვინც მოდიან SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დაინტერესებული, ვინც აკეთებენ ინვესტიციას, ვინც ხდებიან პარტნიორები. ჩვენ ლიდერთა საბჭოში ხვდებით მეგობრულად, ხელს უწყობთ, რომ ისწავლოს, განვითარდეს, მოიწვიოს ადამიანები კომპანიაში, შექმნას თავისი სტრუქტურა, გამოიმუშავოს ბონუსები, დამატებით ისწავლოს, აიმეღოს კვალიფიკაცია, სხვებსაც ასწავლოს, თვითონაც შეიძინოს და სხვებსაც მისცეს მოტივაცია და შეაძენინოს სააქციო პაკეტები და აქედან გამომდინარე ჰქონდეთ შემოსავლები დღესაც და შემდგომში, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, პასიური შემოსავლების და როგორც ჩამოგითვალეთ, სხვადასხვა გამოყენების კუთხით აი ამ ჩვენი სააქციო პაკეტების და აქციების. ახლა ჩვენ ვართ მე-14 ეტაპის დასასრულზე. ყველამ კარგად გავითავისოთ, რომ გადავდივართ მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე. ჩვენი კომპანია და ჩვენი ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ემზადება, რა თქმა უნდა, მიზანი ეს არის, ემზადება ბაზარზე გასასვლელად და კიდე უფრო გაფართოებისთვის და კიდე უფრო განვითარებისთვის. გაცხოველებული მუშაობა მიდის ყველა მიმართულებით. ახალი და ახალი ქვეყნები ერთობიან ტექნოლოგიაში, იწყება ახალი პროექტები, ახალი გზების მშენებლობები, უფრო და უფრო ვითარდებით, რა თქმა უნდა, და ვუახლოვდებით ჩვენს მიზნებს. აი, ზუსტად თქვენ, ვინც არ არის ხო დღეს დღევანდელ სიტუაციაში ჩვენს კომპანიაში და ვინც მოისმენს შემდეგ აი ამ პრეზენტაციის ჩანაწერს, ვინც არ ხართ კომპანიაში და ვინც ისმენთ ჩემ სიტყვებს, იტყვიან ხოლმე საჭირო დროს ხართ საჭირო ადგილზე. ასეთი დონის და ასეთი მნიშვნელობის შემოთავაზებები ხშირად არ ხდება ცხოვრებაში, დიდი ერთხელ ან ორჯერ მთელი ცხოვრების განმავლობაში. და სამაგიეროდ რა არის ხშირი? სამაგიეროდ ხშირია რუტინა და უღალავი მუშაობა და დაბალი ანაზღაურება, ენერგიისგან დაცლა ხშირად რამდენიმე სამსახურში მუშაობით, გადარბენაზე ცხოვრება. აი იმ დროს, როცა საკუთარი თავისთვის და ოჯახისთვის აღარ ხრჩებათ დრო, შეებულებას და დასასვენებლად წასვლაზე ხომ ხშირად მხოლოდ ოცნება შეგიძლიათ, რადგან იმდენად ცირია ოჯახური ბიუჯეტი, იმდენად ცირია დღევანდელ სამსახურებში გამომუშავება და იმდენად რთულია ეს მიიღო დიდი ხელფასი და დიდი ანაზღაურება, რომ მხოლოდ დღევანდელი ხელფასი ყოფნით პირველი დონის მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. თქვენს ირგვლივ ან უმუშევრობა, ან ძიმე სამსახურები, ხო? რომლებსაც მთელი თქვენი დრო და რესურსები მიაქვს. დაფიქრდით, რატომ არ უნდა სცადოთ ახლავე? ახლა, ზუსტად ახლა ქმართეთ. გაითვალოთ თქვენი შემდგომი ნაბიჯები, დაასახოთ მიზნები,
არ დააგვიანოთ შემოთავაზებული შესაძლებლობების მიღება და გამოყენება. და სულ ახლო მომავალში, რომ გქონდეთ მყარი ფინანსური მდგომარეობა და SkyWay-ს კომუნიტიდან და UNESCO-ს ტექნოლოგიის კომპანიებთან ერთად განახორციელოთ თქვენი ოცნებები. აი ის ოცნებები, მეგობრებო, რისთვისაც აქამდე არ ყოფნიდათ არც თანხები, არც დრო და არც სხვა ადამიანური რესურსები. ეს არის ჩვენი კომპანიის ლოგო, მეგობრებო. ეს მოიცადეთ ეს სლაიდი, ამ სლაიდზეც გესაუბრებით. მე ახლა ჯერ ლოგოს გაჩვენებ და შემდეგ სლაიდზეც გესაუბრებით. ეს არის ჩვენი კომპანიის ლოგო UNESCO-ს Strict Technologies. და ეს სლაიდი, რომელიც ახლა გაჩვენეთ, ხო? ეს შეგნებულად მოვიყვანე და აუცილებლად უნდა მოგიყვანოთ, იმიტომ რომ წყაროცა საუბრობდი SkyWay-ს კომპანიის პირად კაბინეტებში არის მეთქი აქციები. აი თუ ახლა შეგძანდებით, ვინც მოქმედი პარტნიორები და ინვესტორები ხართ, ან ვინც ახლა დარეგისტრირდებით, თუნდაც ჯერ არ გქონდათ ჩადებული ინვესტიცია, რა თქმა უნდა შეგიძლიათ რომ გახსნათ პირადი კაბინეტები, დააკვირდეთ კომპანიის განვითარებას, შეისწავლოთ, ნახოთ აქ მოყვანილი ყველანაირი სახის დოკუმენტები, მათ შორის იურიდიული მასალები და იქ თქვენ ნახავთ აი ამ ჩელენჯს, შეჯიბრებას, რომელიც გამოცხადებულია და აი აქ პირველი ეტაპის დამთავრებამდე დარჩა 29 დღე და აი ეს საათები და ეს წუთები. ძალიან გთხოვთ, შედით კომპანიის პირად კაბინეტში, თქვენს პირად კაბინეტში, მოიძიეთ ეს სლაიდი, პირველივე გვერდზე იქნება, კარგად შეისწავლეთ, გადმოაქართულოთ, შეგიძლიათ ენა შეცვალოთ, ქართულად დააყენოთ, რა თქმა უნდა, თქვენი პირად კაბინეტი, გაეცნოთ, წაიკითხოთ, მიიღოთ მონაწილეობა და დასაჩუქრდეთ დიდი საჩუქრებით. აქ არის მოცემული ზუსტად აი საჩუქრები, რითიც მოხდება დაჯილდოება აქ გამარჯვებული ადამიანების. ახლა გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა, თუმცა თითქმის რა თქმა უნდა ბოლომდე მივედით. მე გითხარით UNESCO-ს ტექნოლოგიის კომპანიის შესახებ და მინდა გითხრათ, რომ სანამ ჯერ კიდევ არის SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარების პროექტში ჩართვის დრო. სანამ ჯერ კიდევ დროა და სანამ კიდევ კარგი დისკონტით იყიდება აქციები. ანუ დისკონტი ნიშნავს, რომ $1-ში რამდენ აქციას ყიდულობთ. $1-ში დღეს შესაძლებელია იყიდოთ 25, 28, 35, 50 და უფრო მეტი აქცია. და გაითვალეთ, წაღან გითხარით, რომ როდესაც ბაზარზე იქნება კომპანია, ერთი აქცია გახდება მინიმუმ $1-ის ფასი. და ეს ასე $1-ის ფასი არ დარჩება, მეგობრებო, რაც გაიზრდება ჩვენი კომპანიის ცნობადობა, რაც მეტად განვითარდება, მეტი ტრასები აშენდება, მეტი ტრანსპორტი გაივლის, მეტი ქვეყნები შეუერთდებიან ამ კომპანიას და მეტ ქვეყანაში დაინერგება ეს ტრანსპორტი და სატრანსპორტო ქსები, მით გაიზრდება მოთხოვნადობა ჩვენი კომპანიის, ჩვენი აქციების, მით გაიზრდება შემოსავლები, მით გაიზრდება ჩვენი დივიდენდები და რა თქმა უნდა თანხებშიც აიწევს ერთი აქციის ღირებულება. ერთი აქციის ღირებულება $1-დან გახდება 2, 5, 10, 40, 50, 100, შეიძლება $500 და $1000. მოემზადეთ ამისთვის, მეგობრებო, ეს დღეც დადგება და არ იქნება ეს შორეული მომავალი. ჩვენ ამას ყველანი მოვესწრებით. და ამიტომ მინდა ზუსტად, რომ ახალი ინვესტორები და ახალი პარტნიორები შემოგვემატრან ჩვენ, რომ მათაც ნახოთ ნახონ ეს სიკეთე და ეს ფინანსური შემოსავლები. ამიტომ ხარი დაუჭირდით, დაუჭირეთ, დარეგისტრირდით, მოიძიეთ სახსრები, მოსინჯეთ და შეიძინეთ თქვენი თქვენთვის საჭირო და თქვენთვის ესე იგი მნიშვნელოვანი თქვენი შესაძლებლობის აქციების პაკეტები. მეგობრებო, ეს არის ჩემი საკონტაქტო ელექტრონული ფოსტა. მე თავიდან გითხარით, რომ დამეწერეთ შეკითხვები, შენიშვნები,
საკითხები რაც გაინტერესებს. შენიშნები არ არის, შეკითხვები არ არის, მაგრამ თუ დაგებადებათ თქვენ რაიმე შეკითხვა, ან მათ, ვინც მოისმენენ შემდეგ YouTube არხზე ამ ჩანაწერს, თუ დაგებადებათ ამ რაიმე შეკითხვა და რაიმე წინადადება, შეგიძლიათ აი მოინიშნოთ ეს ჩემი კორპორატიული ელექტრონული ფოსტა, აქ მომწეროთ, მე რა თქმა უნდა გაგცემთ პასუხს. თუ შენიშნებს მომცემთ რაიმე საკითხზე, გავითვალისწინებ ამასაც და ზოგადად შევეცდები შემდეგ ვებინარზე გიპასუხოთ ყველაფერზე ამ მწურავად. დღეს კი მინდა ამით დაგემშვიდობოთ, ყველას გისურვებთ წარმატებებს, უზომოდ დიდ წარმატებებს გისურვებთ SkyWay-ს კომუნისტთან ერთად და მის გარეშეც პირად ცხოვრებაში. იყავით პოზიტიურები, გქონდეთ მიზნები, სურვილები, გეგმები და მომავალ შეხვედრამდე. შევხვდებით კიდევ, მეგობრებო, და კიდევ ვისაუბრებთ ანალოგიურ საკითხებზე. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და რომ იყავით ჩემთან ერთად. ნახვამდის.